ზავი ბრინჯაოს მედალს ესოფლეს ჩემპიონატზე შენი უკვე მეორე ტიტულია. შენ როგორ შეაფასებ ეს შეხვედრა საკმაოდ დამაჯერებლად მოიგე? მოგესალმებით პირველში. რა თქმა უნდა, ჩამოვიდი ამ ჩემპიონატისთვის პირველი ჩემპიონი რო გავხარებავი. ძალიან დასანანი შეხვედრა წავაგე ფინალში გადასასვლელი რუს მოწინააღმდეგესთან. ჩემი ვერ შევაფასე სათანადოდ, ალბათ ვერ მომიდო მე იმ დონეზე რო მეგონა, მაგიტომაც დავესაჭირო პირველი ჩინაობა 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში და მეც წყალობით დავიკავე მესამე ადგილი. ბოლოში შევეცდები რომ გავხდე ისევ ჩემპიონი. აყვავილი ხარ ამ შედეგით? მთლად კმაყოფილი არ ვარ, მაგრამ მედალი მაინც სასიხარულოა და მეც მიხარია. გილოცავ და წარმატებებია.